მოგესალმებით. ეთერშია გადაცემა Star Show და მე მიცი წამყვანი თამუნალიუაშვილი. დღეს მოგიყვებით ბრიტანულ boyband One Direction-ზე, რომელიც დღესდღეობით დიდი პოპულარობით სარგებლობს. Hand fits in mine like it's made just for me. But bear this in mind, it was meant to be. And I'm joining up the dots with the freckles on your cheeks and it all makes sense to me. One Direction-ი ბრიტანული ირლანდიული boyband-ია. მასში შედიან ვოკალისტები: Harry Styles-ი, Louis Tomlinson-ი, Niall Horan-ი და Liam Payne-ი. ჯგუფი თავიდან 5 წევრისგან შედგებოდა, მაგრამ მოგვიანებით მისმა ერთ-ერთმა წევრმა Zayn Malik-მა გარკვეული მიზეზების გამო დატოვა ჯგუფი. ჯგუფმა პოპულარობა მოიპოვა შოუს X Factor-ის დახმარებით. მათი პირველი ალბომი იყო Apple Night, რომელიც შეიწერა 2011 წელს. მას მოყვა ჯგუფის მეორე ალბომი, Take Me Home, რომელიც გამოვიდა 2012 წლის 9 ნოემბერში. ამჟამად One Direction-ი აქტიურად არის ჩაბმული ქვემოქმედებაში. დღეისთვის One Direction-ის სიმღერები მეოთხე ადგილზეა. მან ჩამოიტოვა მომღერლები: Chris Brown-ი, Rihanna, Lady Gaga და სხვა შემსრულებლები. You're insecure, don't know what for. You're turning heads when you walk through the door. Don't need makeup to cover up. Being the way that you are is enough. Everyone else in the room can see it. Everyone else but you. Baby, you light up my world like nobody else. The way that you flip your head gets me over. შენის პოპულარობა იზრდება, ისინი იპყრობენ ჩარტებზე, აგიჟებენ უამრავ თინეიჯერ გოგოს. ეს არაჩვეულებრივი ჯგუფი 2000 წელს საიმონ კოველმა დაარსა. ბიჭები პირველად როგორც სოლო მომღერლები ისე წარსდგნენ. მოგვიანებით კი გაჩნდა იდეა, რომ ისინი ერთ თლიანობად, ანუ ერთ მიმართულებად ქცეულიყვნენ. დღეს მე ამ ინფორმაციით გემშვიდობებით. ნახვამდის.